Ben bir şey... Ciarda ისე ვადა ვერ შეთქვით ჩვენ მომეთაიჟენ თვითონ ფიქერ გადაწყვეტილი მას მიიღეთ საფასენი ერთერთები და როგორც იქნება კურთხევა როგორც იქნება და რაც არის დღეს შეთანხმება არ მომხდარა ვერ შეთანხმდებოდა დედა ეკლესია ევროპა თორ მიგვიღებს არცასა კიდე ენდო თუ ევროპას ჩვენი სული ჩვენი სიძმილი ჩვენი კაცობი ჩვენი ადამიანობა ჩვენი ქართული სული თორჩინება ევროპას ის ფასეულობა რომელიც ქართულ სულში ქართულ მეტანიტელში არის მთელი ცხოვრების მანძილზე საუკუნეები ჩვენ მოვიდოთ ასეთ ევროპა ჩვენ არ ჩვენდება ევროპას თუ უნდა ჩვენი სიძმილი და ჩვენი კაცური კაცობა უნდა მიიღოს როგორც ჩვენ ავარ და როგორც ჩვენ ცხოვრობ და ჩვენი წინაპრებიდან გამომდინარე ჩვენ გვიცხოვრი ანადგურებს ჩვენაჩი იქნება ალბათ პროტესტი ძალიან დიდი გამომდინარე იქიდან რომ ეს კანონი მე მგონი დარჩება და დარჩება ასე მაგას შეიძლებაულად ხალხსაფულებელი იმისათვის რომ თავიანთი თავი პატარა ცოტა სხვაობა მოგვაჩენონ ამ არჩევნების წინა პერიოდში და მე თავის თავად უკვე მიიღებენ და მე უკვე რაღაც არ გიქნება ჩვენ არ ვთქვი მაგრამ არც მაშინ არ გავჩნდება.